რამდენიმე საათის წინ შინაგასაქმე და სამინისტროს ერთ-ერთი თანამშრომლის ლაშა კურტანიძის მეუღლე დააკავეს სქეთი ბარამიშვილმა დაკავებამდე 1 საათით ადრე მეცხრე არხს სკანდალური ინტერვიუ მისცა. ბარამიშვილმა ტელეკომპანიაში მეუღლის წერილი მოიტანა, რომელიც ბიძინა ივანიშვილის სახელზეა დაწერილი. მასში საუბარია შინაგასაქმე და სამინისტროს მაღალჩინოსნის გიორგი გეგეჭკორის და მისი გარემოცვის კრიმინალურ საქმეებზე. კერძოდ საუბარია ადამიანის გატაცებაზე. ლაშა კურტანიძე ქართული ოცნების მხარდამჭერია. საიძულეს რომ გაქცეულიყო და დიდი იმედი მაქვს რომ ის დღეს სანდო ადგილას არის. მე მოვითხავ, არ ვიცი ამას უნდა ვამბობდე თუ არა, მაგრამ მე მოვითხავ, ჩემი ოჯახი არის ძალიან დიდი საფრთხის წინაშე. მოვითხავ ჩემი ოჯახის უსაფრთხოებას. ერთი ბეწვიც კი ჩემ შვილს, დედაჩემს, მამაჩემს, ჩემს დედამთილს და მამამთილს რო ჩამოუვარდეს, პასუხისგებლობას ვაკისებ ამ ხელისუფლებას. ერთი ბეწვიც კი არ გაბედონ. თემას პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია განაგზობს. იმედა, უფრო დაწრულებით რომ მოგვიყვე, რა წერია წერილში და კონკრეტულად რა ფაქტებზეა საუბარი. პოლიციელი ლაშა კურტანიძის სკანდალური წერილი ბიძინა ივანიშვილს, სწორედ ეს წერილი გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ლაშა კურტანიძის დევნისა და მისი მეუღლის სქეთი ბარამიშვილის დაკავების მიზეზი. ეს წერილი პოლიციელის მეუღლემ დაკავებამდე 1 საათით ადრე გადმოგვცა. და არის საუბარია იმაზე, როგორ გაიტაცა გიორგი გეგეჭკორმა პოლიციელი ლაშა კურტანიძე, როგორ სემე საწამეს და დაემუქრნენ ცოლისა და წლინახევრის შვილის გაუპატიურებით. მოდით ნახოთ ციტატები ამ წერილიდან. წერილის დასასრულს ლაშა კურტანიძე მის უკვე ყოფილ კოლეგებს მიმართავს, რომ არ შეასრულონ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელმძღვანელების უკანონო ბრძანებები. როდესაც ამ წერილს ერთ დასრულებისთანავე უნდა გავქრე თუ გამომივა, რადგან შემს სახლზე მკაცრი კონტროლია დაწესებული და საკუთარ სახლში ჩურჩულის ლაპარაკობ. გეგეჭკორმა და მისმა ბანდიტური მენტალიტეტის ხელქვეითებმა გამიტაცეს კვარიათიდან, სადაც ვითომ მივლინებით ვიყავი და ამიყვანეს ტყეში და მოღალატის სტატუსით ფიზიკურად გამისწორდნენ. მაჩვენეს შემცმიერის ასასთვის მიწოდებული მასალები, რამაც სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვიდან გაშონა. მითხრეს, რომ როგორც ქვეყნის მოღალატე სიკვდილის ღირსი ვიყავი და ხელებს შეკრულს კიდევ უფრო უარესად გამისწორდნენ. მემუქრებოდნენ, რომ ჩემ თვალწინ გაუპატიურებდნენ ჩემ შვილს, რომელიც წლინახევრისა და ჩემს მეუღლეს, იმ შემთხვევაში თუ მათ ნებას არ დაუყვებოდი. ვიდეო კამერის წინ მიმაცემინე ჩვენება, სადაც იძულებით მალაპარაკეს, რომ მე ზაზა ჭელიძეს მივაწოდე მასალები. ფაშის მას გამოართვის 3000 ამერიკული დოლარი და რომ თითქოს ზაზა მითხრა ბიძინა ივანიშვილი კმაყოფილია და კიდევ უფრო დაგიფასებსო ამ საქმეს. გეგეჭკორმა მითხრა, რომ ერთი ადგილი არ გამეთამაშებინა, თორემ არანაირი პრობლემა არ იქნებოდა ჩემი გაქრობისა და შუბლის გახვრეტის. აყვანის ფაქტის დეტალებზე ლაშა კურტანიძის დედა მისაუბრა მეცხრე ახთან. ბავში განუგლიჯეს ხელიდან, დედა ხელის კვრი წაიყვანეს. შენი ქმარი სად არისო? მე ნამდვილად არ ვიცი სად არის ჩემი ქმარიო. აი ეს ბავში ატირებული სიცხიანი, 4 დღეა ბავშვს სიცხეები აქვს, 40-ები. არა ადამიანურად თანამშრომელმა გამოგლიჯა ხელიდან, გასაღები მომეცი სახლის. ჩემ ძას ხელი მოკიდეს ასე და შე ნაძირალაო, შე გარეწარულო და ასე წიხლის კვრით გააგდეს. თეთი ბარამიშვილი, რომელიც ახალგაზრდები, რომლებმაც თეთი ბარამიშვილი წაიყვანეს სახლიდან, იყვნენ
სამოქალაქო ფორმაში ერთ-ერთს თქვენ კაცში ხედავთ რომ ერთ-ერთი იარაღითაც არის ავტომანქანის მარკა Toyota Corolla ABC 515 ქეთი ბარამიშვილი დედამთილისა და წლინახევრის შვილის თვალწინ დააკავეს შინაგასაქმეთა სამინისტროში ფარც არადასტურებენ შოთა უტიაშვილმა სატელეფონო საუბარში განგვიცხადა რომ მას ამ ფაქტის შესახებ არაფერი გაუგია მადლობა იმედა ჩვენ კიდევ ერთხელ შემდგომ გამოშვებაში დაუბრუნდებით სკანდალურ წერილს